გამოშვების ბოლოს ახალი რადიო ჯაზის მოყვარულებისთვის ჯაზ FM-ი ასე ჰქვია რადიოს, რომელსაც ტალღაზე 97.5 მოისმენთ ექსკლუზიური ინტერვიუები მსოფლიო ვარსკვლავებთან, სხვადასხვა რუბრიკა, უნიკალური მუსიკალური არქივი. ასეთი იქნება სამაუწყებლობადე, რომელზეც კომპანია ISM Promotion-ი იზრუნებს კომპანიასა და რადიო შორის დღეს თანამშრომლობის მემორანდუმი. კაფე ფოკუსში გაფორმდა, სადაც ჯაზის თემაზე ფოტო გამოფენაც მოეწყო. ეს ექსპოზიცია საქართველოში ჩატარებული ჯაზ ფესტივალების ფოტოქრონიკაა. ყველა სტუმარი, რომელიც ეწევა თბილისის ჯაზ ფესტივალს, ისე როგორც ბათუმის ჯაზ ფესტივალზე, რა თქმა უნდა, ჯაზ სერიებს, სწორედ მათთან ექსკლუზიური ინტერვიუები, ისევე როგორც სხვადასხვა ტიპის რუბრიკები, რა თქმა უნდა, არის ჯაზთან დაკავშირებული, ჩვენს მსმენელს ექნება შესაძლებლობა, რომ ეს სწორედ ჯაზ FM 97.5-ის მეშვეობით მოისმინოს. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, რომ სიმბოლური იქნებოდა იმ ფოტოების გამოფენა, რომელსაც მე ვიღებდი ფესტივალების განმავლობაში. აქ არის წარმოდგენილი თითქმის 4-5 წლის მასალა, როგორც ბლექსი ჯაზ ფესტივალის, ისე თბილისი ჯაზ ფესტივალის და ჯაზ სერიების. ჯაზ FM 97.5-ის გენერალური სპონსორი გახლავთ კომპანია კაპაროლი. ჩვენ თანამშრომლობთ და ვაპირებთ გაგრძელებას მათთან თანამშრომლობის და ჯაზ და კაპაროლი, როგორც ხედავთ, არა მარტო იდეოლოგიურად, არამედ სიმბოლურადაც ემთხვევა ერთმანეთს.